ნახე, აი ამ დროს ჩვენ რო უთქმელად გვესმის ერთმანეთის რას გზნობთ და რას განვიცდით, ხო? აი გეკითხები, მიდასტურებ, ამბობ, ვადასტურებ. აი არის მაინც ხალხი, ვისთვისაც თითქოს სულ ერთია დედა. აი თითქოს ჩვეულებრივი ცხოვრებაა და მაგაზე მტკივა ხოლმე გული, აი ისე მტკივა, აი ნიკოლა და ნიკო. აი არ ვიცი რა, ისე მტკივა და მამა მენატრება ერთხელ რო უთხრა იმან ნიკოლამ უთხრა თამთას. აი იქ აი მიწა განხეთქილი იყო და ჩავარდნელი ყავ. ეხლა ამას ესე ყოველ წამს და ყოველ წუთს ვერ ეუბნები ადამიანს თავის გაჭირვება და ეხლა შენი ემოციები მოახვიე თავს არა. პირიქით ისეთი ვარ ხოლმე რა. აი არა ისე უნდა. ხო მე ვთქვი რომ აიწყვიტა დედა ჩემმა თქო ყველგან მიდის მოდის ვერ ვაჩერებთ თქო და ხო ესე გვერდიდან ესე ჩანს რომ აი არა სინამდვილეში იმიტომ რომ მათი ტკივილი მესმის ის არა მაგრამ ხო და აი ამას უნდა გასწავლა აი შენ განსაკუთრებულად გვასწავლე ნიკა ვინც იქ დგას 24 საათი ეხა ყველა სახელი როგორ ჩამოვთვალო ძალიან კარგად იცი იქ რუსთაველზე ვინც დგას რამდენი ადამიანი აი შევიყვარე მთელი ჩემი არსებით იმათ იქ არც და არის არავინ არც ძმა არც ქმარი და დგანან და მე რას ვაკეთებ ეხლა განსაკუთრებულს მე გავიარე ეგ მომენტი. ანუ ის რომ ერთმანეთის მიმართ უნდა ვიყოთ უფრო გულისხმიერები და არა გულგრილები, ეს ჩვეულებრივი ამბავია. ხო არიან, ისინი იმიტომ არიანი. Podcast Nikushai